49 წინასწარი პატიმრობა დასრულდა. გიორგი პაპიძე ბათუმის საქალაქო სასამართლო 10,000 ლარის ოდენობის გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლა. შუამდგომლობით სასამართლოს დაცვის მხარემ დაკავებულის ჯანმრთელობის უკიდურესად დამძიმების გამო მიმართა. საქმის განხილვა 7 სექტემბერს განახლდება, სადაც მხარეები მტკიცებულებებს წარმოადგენენ. გიორგი პაპიძე და კარლოს ურგულაძე 27 მაისს ლერმონტოვის და ჭავჭავაძის ქუჩების კვეთაში დააკავეს. გამოძიება ბრალდებულებს ცეცხლსასროლი იარაღის და ნარკოტიკული საშუალებების უკანონოდ შეძენა შენახვას ედავება. რაც 4-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პაქსაძე და სურგულაძე ბრალდებას კატეგორიულად უარყოფენ. ჩაგვიდეს 260-ით მე დამაკავეს. მათი თქმით, რომ მე მქონდა ბიო და ექსტაზი, რაც ჩამიდეს და ასევე ჩაუდეს ჩვენს მეგობარს პაპიძეს გიორგის იარაღი. ცეცხლსასროლი იარაღი. ჩვენ ჩვეულებრივად ვაგრძელებთ ბრძოლას ჩვენი სიმართლისთვის. მთლიანად გაიზიარა მოსამართლემ ჩვენი პოზიციები გიორგი პაპიძის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით და ასევე სხვა გარემოებებთან დაკავშირებით, რომელიც არსებობდა მთლიანობაში საქმეში და გაათავისუფლა 10,000 ლარი გირაოს სანაცვლოდ.